საგრებულოს თონებს თუ ესრები? აგერ ინდუსას უყარს აგიკეთ. არ მაქვს ამაგის ომიზეზი რომ დევესრ. ამ თავრობასგან ძალიან შორს ვარ. ჩვენ სამები. არა, ჩვენი სფერო. ენდობი თუ არ? არა. შეგინევათ ისე ენდობი ოჯახს და ჩვენ თავს აგე და მეგობრობას. თავრობა შემამტერმა ენდო. არ ვესწრები და არ მაინტერესებს რა მაგინა თავში კლავეც კაბის გულიზარდი მომცილდეს აგენ ამაგით და. საგრებულოს თონებს თუ ესრები? ჰა? არა. ზიზი? არ ვარ ამ შემთხვევაში უზურგეთში. ნუ საქართველოში. მაგრამ ამიტომ არ ესრები? ისე ენდობი საგრებულოს? რა? ნახევარ ნახევარზე რა. ძალიან სხვა იმას ველოდებოდით ხალხი და ვერ მივიღეთ ის, რაც უნდა მიგვეღო. უფრო მეტი დაპირებები იყო და ეს და რა ვიცი. საგრებულოს კონებს თუ ესრები? მიზეზი? ჯამთებობის ჩემარეო. ძე ენდობი საგრებულოს? მოცე ჩემი ნინი და მოცე ჩემი ძუგა. საგრებულოს თომებს? არა. მიზეზი? სადა საგრებულოს თომები? ვინ შემოთავაზა? ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაესწროს. ჩვენი არჩეულები არის? და ენდობი საგრებულოს? არ ვიცი რას ენდობი ამ დროში აღარ ვიცი მოკლედ. ქალაქ საგრებულოს თომებს თუ ესწრები? საგრებულოს თომებს? ხან კი ხან არა. ენდობი საგრებულოს? არა, არ ვიცი აბა. დაგიცათ რა ვიცი. ახლა ნერი მთავრობა მე არ მომწონს. არ მომწონს, იმიტომ რომ ხალხ ძალიან უჭირს. გაჭირვებულია 90%. და 10% იყოს მარტო სულ მოთქული აგი არა დღევანდელი ყოფა და ცხოვრება. და თუ არ შეიცვალა მთავრობა. ხო. მე არ ვიცი, თუ ასე გაგძლდა ცუდი იქნება, რა თქმა უნდა. არა. და რა მიზეზი რა არის? არავის არ მოთქვია ჩვენთვისა. მე ვერ ვგებულობ როდის ამას. ინფორმაცია რა? ინფორმაცია არ გვაძლევს არა. და თქვენს ამის გამო ვერ ესწრებით ბებო? შენოცო მაგის ვერ ესწრებიო ინფორმაციას ვერ ვგებულობო თუ ზეზარ ესწრებიო. ბებია, სამთალია დასასწრებად პურის პული შონა მინდა სამთარში არ მოუწევთი. მიზეზი რა არის? ა? მიზეზი რა არის? შოუ და არ მაქვს როიდა. საგრებულოში მიმიღეს ა გლეხი აქვს. ენდობი საგრებულოს? აბერ თავრობა მოა. საგრებულოს თომებს თუ ესრები? არა. მიზეზი? თავისუფალი. ზე ენდობი საგრებულოს? კი. საგრებულოს თომებს თუ ესრები? არა. და მიზეზი რა არის? უნდაიცი. მე ამას საგრებულოს. მაგრამ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია და ეს. არა, მე არ ესწრები, არ მაინტერესებს. ზე ენდობი თუ არა საგრებულოს? კი, რა. როგორ? საგრებულოს თომებს თუ ესრები? არა. და არც გიფიქრია დასრება. არა. და რა თქმა უნდა ზირა. ზოვი არ მაინტერესებს. მიზე ზირა. აბა, იგენს უთხარი. ენდობი საგრებულოს? მე ჩემ თავს ვენდობი. ეს რევი საგრებულოს თომებს. მიზეზი? წევრი არ ვარ, საიდან დავესრები? ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია დაესროს. ო, რა მაგის დროს აბა. აფერც უნდებიან ისე აკეთებენ მაინც ყველაფერს. ენდობი საგრებულოს? ენდობი რა თქმა უნდა. მომწყვება. საგრებულოს თომებს ესროდით? არა, ჩვენ საგრებულო აგია. ხალხს ვემსახურებით აგე რაკეთა. მართალი. და მიზეზი რა არის? აბსოლუტურად დაგვიფიქრა ჩვენ ჩვენსა. ჩე ამდენ ადენდობი საგრებულოს? ნუ ზარბანდო. საგრებულოს თომებს თუ ესრები? არა, არა, არ ვესრე. მიზეზი? კაი გეხოჭები რა. ენდობი საგრებულოს? დადა. არა, არ ამბობ. საგრებულოს თომებს თუ ესრები? არა, არა. და მიზეზი? საგრებულოს თომებს თუ ესრები? ბატონო? საგრებულოს თომებს ესრები? არა. და მიზეზი? სტომატოლოგები ვარ. მაგრამ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია დასწრება? არა, არ გვაინტერესებს პოლიტიკა. ენდობი საგრებულოს? არა.
არა. მიზეზი? არ მაინტერესებს. ენდო ვიცი აგრებულოს? აგრებულოს თქვენს თუ ესრები? ესრები ვიცი აგრებულოს თქვენს? არა. მიზეზი? მოუცნობ. უშავ. ენდო ვიცი აგრებულოს? რა ვიცი, არ ვიცი, ვერ გეტყვი. საგრებულოს თქვენს თუ ესრები? რომელი საგრებულოს თანამშრომელიმე ნახეს თომასონ დევესრო? ნებისმიერ მოქალაქესაც და სერვისის უფლებას. არა, ასტრომაგ და აცურვი. ენდობით საგრებულოს. რა ვიცი? საგრებულოს თქვენს თუ ესრები? ესრები საგრებულოს თქვენს თუ ესრები? არა. მიზეზი? ენდო ვიცი საგრებულოს? საგრებულოს თქვენს თუ ესრები? ბატონო? საგრებულოს თქვენს თუ ესრები? არა. მიზეზი? არ ვარ პოლიტიკასთან ახლოს. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია? ხო, მაგრამ არ ვესრებ. ესე ენდო ვიცი? კი. არა. მიზეზი? ხო, არ ვარ სოციალისტთან არც ისე. არ მაინტერესებს პოლიტიკასთან. საგრებულოს თქვენს თუ ესრები? არა. და მიზეზი? არ თქვი საჭიროთ თქვენი პასუხი. არა. და მიზეზი? არა, არ ვაგი დაინტერესებს. ისე ენდო ვიცი საგრებულოს? და საგრებულოს თქვენს თუ ესრები? არა, არა, ჩვენ სხვა საქმით ვარ დაკავებული. და მიზეზი რა? უდროობა. ისე ენდო ვიცი საგრებულოს? რა თქმა უნდა, აღარ აღარ იქნება ეს. არა, არა. არ არის ძალიან მაგისტრის. როგორ დავისწრებ? ანუ ამის ენდო ვიცი საგრებულოს? რა ვიცი, ახლა არც ფიქრობ მაგას. ენდო დობალ ცოტა ისე.